საქართველოს ორკვირიანი ვიზიტით გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის 16 ექსპერტი ეშტუმრა ექსპერტები დღეს საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრ ელგუჯა ხოკრიშვილს სხვა სესამომის სამთავრობო უწყების წარმომადგენლებს ასევე გარემოს დაცვის საკითხებში ჩართულ საერთაშორისო და ადგილობრივ სპეციალისტებს შეხვდნენ. შეხვედრაზე სამინისტროს წარმომადგენლებმა საერთაშორისო ექსპერტების გარემოს დაცვითი მმართველობის სფეროში არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. I am responsible for a program that ჩვენი მიზანია შევაფასოთ ის სიტუაცია, რომელიც არსებობს გარემოს დაცვის მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანია შევაფასოთ სექტორი, ვინაიდან ეს შეფასება ხელ შეუწყობს სტრატეგიულ დაგეგმას მომავალში პოლიტიკის განსახორციელებლად, რაც თავისთავად მდგრადი განვითარების წინაპირობაა.